ავტიზმის სპექტრის აშლილობადა გამოწვევები აჭარაში თემაზე კონფერენცია გაიმართა. შეხვედრაზე სერვისების განვითარებაზე, გასატარებელ ღონისძიებებსა და უფლებების დაცვის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. Autismis da autismis spektris kone bavshvebi es arian is adamianebi romlebsats autsioba chirdeba dakhmareba vinaidan droouli aghmochenis da adreul asakshi kurnalobis daqebis shemtkhovashi khtebian srulia damoukidebeli adamianebi aizados informireba autizmis shesakheb imisatvis rom droulat iknas amotsnobilie shemtkhovebi sadats aris saeqo autizmis arsebobaze da meore droulat iqos referirebuli diagnostikis diagnostika გამოვლინდეს ეს შემთხვევა და დროულად დაიწყოს შესაბამისი თერაპია. პირველი ეს იყო სკრინინგი, რაც დაიწყე წელს, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ პროგრამაში ვერ ერთვებოდნენ ბავშვები იმის გამო, რომ მათ არ ჰქონდათ შესაბამისი სკრინინგი ჩატარებული, ეგრეთ წოდებული ADS-ის ტესტის ჩათვლით და ბავშვთა ფსიქიატრის მომსახურება. ამიტომ მთლიანად ჩვენ ავიღეთ ეს ჩვენს თავზე, ანუ დაფინანსების მოცულობა, რომ შესაძლებლობა მიცემოდა ჩვენს მოქალაქეებს, რომ დროულად ჩართულიყვნენ სარეაბილიტაციო პროგრამებში.